მოგიძლებთ გაცნობას ამ პროგრამასთან, პრეზისთან. Და გახსნათ ახლა ჩვენი პრეზენტაცია, შევიდეთ აქედან edit. Და ახლა დღეს ვნახავთ აქედან insert-ს აწერია, რისი დამატება შეგვიძლია პრეზენტაციაში. დავიწყოთ თავიდან, ეს არის პირველი სურათები. აქ მარჯვენა მხარეს გამოჩნდება ეს პანელი და აქ არის ორი ვარიანტი. შეგვიძლია ალტვირთოთ ჩვენი კომპიუტერიდან, აქედან დავაჭერთ select files. მომნიშნავთ ერთ რამდენიმე ფაილს, რომელიც გვინდა რომ ალტვირთოთ და ვაჭერთ relax open. შემდეგ პროგრამა ავტომატურად ჩასვავს ის ჩვენს პრეზენტაციაში. Და აქ შეგვიძლია მათი გადაადგილება და ასე შემდეგ ვნახავთ კიდე რა ფუნქციები არის. მანამდე შეხედოთ აქ მეორე ვარიანტი რა იყო. შეგვიძლია მოუძებნოთ ინტერნეტში. ეს არის რომ მარტო Google-ში მოუძებნოთ, ხო? ან Google-ში და ასევე პრეზის ბიბლიოთეკაში, რაც არის სხვადასხვა ობიექტები, ხო? და აღსანიშნავია რომ ამას თუ მონიშნავთ, მოძებნის Google-ში მარტო იმ სურათებს, რომლის კომერციული გამოყენება არის ნებადართული. და შემდეგ აქედანაც შეგვიძლიათ ეს მონიშნოთ ნებისმიერი სურათი და ჩასვათ თქვენს პრეზენტაციაში. ახლა ვნახოთ როგორ შეგვიძლია შევცვალოთ ეს სურათები. პირველ რიგში რაც უნდა მიაქციოთ ყურადღება, როცა მონიშნავთ ობიექტს, ხო იქნება ეს სურათი თუ სხვა რამ, რომელსაც ვნახავთ შემდეგ. როცა მონიშნავთ ობიექტს, გამოჩნდება ესეთი ლურჯი ჩარჩო. და როცა მიიტანთ კუთხეში თქვენს მაუსს, ნახავთ რომ შეიცვლის ფორმა, შეგვიძლიათ ეს მონიშნოთ და შევცვალოთ ზომა ამ სურათს, ხო? ამ საკეთება შეიძლება ასევე აქედან პლუს მინუს აწერია. ეს ხელი არის გადაადგილება, რომ მონიშნოთ ხელს, შეგვიძლიათ გადაიტანოთ ასევე. სხვა ადგილას რომ მონიშნოთ, შეგვიძლიათ გადაიტანოთ. ასე როდესაც მაუსს მიიტანთ ერთ-ერთ კუთხეში, ხო, ის ჩდება ესეთი წრე, ხო? ამას რომ დააჭერთ, შეგვიძლიათ და რეალურად თქვენი სურათი. ი ბატონო. ახლა ვნახავთ აქ რა ჩდება ეს ზედა პანელი რაც არის, ხო? პირველი ეს არის შეცვლა ამ სურათის, ამას რომ დავაჭერთ, ისევ გამოჩნდება ეს პანელი სურათების და მოვნიშნავთ სხვა სურათი, თქვათ იყოს ეს. და მე ვაჭერთ relax replace. ახლა ის ამუშავებს. დიდი ხანი უნდება, იმიტომ რომ დიდი სურათი არის. რომელიცაც გვინდა რომ შევცვალოთ ეს და გამოჩნდა ახალი სურათი. ნახოთ შემდეგი, ამით შეგვიძლია მოვჭოთ ეს სურათი. გამოჩნდეს მარტო ის ნაწილი, რომელიც გვინდა, ეს იყო როგორც ხედავთ უკვე მოჭრილი იყო რაღაც ნაწილი, ხო? ეხლა ჩვენ უფრო დააპატარავთ, თქვათ ესე. და ვაჭოთ relax-ს, კლავიატურაზე ვაჭოთ enter-ს. ეხლა მარტო ეს ჩანს ეს ნაწილი სურათის. ან შეგვიძლია დააბრუნოთ ორიგინალურ ზომას იყო სურათის. კომპლეტად გამოჩნდეს ეს სურათი. და ვაჭერთ ისევ enter-ს მე ისევ შეგვიძლია შევცვალოთ ადგილმდებარეობა. კი ბატონო, შემდეგ ეს არის ეფექტები. ამას რო დავაჭერთ, გამოჩნდება ახალი ფანჯარა და აქ შეგვიძლია სხვადასხვა ვიზუალური ეფექტები გავაკეთოთ ჩვენს სურათს ეს არის. მაგალითად. სხვადასხვა ფერი დავუმატოთ. აქ არის დიდი არჩევანი, შეგვიძლიათ ნახოთ. და ასევე არის ჩარჩოები, ხო? კატეგორიას ეს და მე ვაჭერთ relax apply. Apply და ბოლოს save და ახლა ჩვენი სურათი შეიძლება და გახდა ესეთი, კი ბატონო. ამ relax-ით შეგვიძლია შეანახოთ სურათი. თქვათ რაღაც დაამუშავეთ, ხო, დამატეთ ჩარჩო, რაღაც ფილტრები გაუკეთეთ და ფიქრობთ რომ ეს სურათი დაგჭირდება სხვა პრეზენტაციებშიც, ან თუნდაც იგივე პრეზენტაციაში სხვა ადგილას. ამიტომ ეს შეგვიძლია შეინახოთ. ამას მე ვნახავთ სად შეინახა და იქიდან ისევ ჩასვათ თქვენს პრეზენტაციაში. და ბოლოს არის delete. ამას რომ დავაჭიროთ, ეს სურათი წაიშლება. დავაბრუნოთ უკან. დამატებით. სურათზე ან ნებისმიერ სხვა ობიექტზე, რომელსაც მე ვნახავთ. როცა დავაწყებულებთ მარჯვენა ღილაკით, გამოჩნდება ეს ფუნქციები. პრინციპში ეს ნახეთ, ეს არის სურათის შეცვლა, ეს არის მოჭრა, ეს არის და ეს არის ახალი ფუნქცია. ამას რომ დავაჭერთ, ხო? ეს ობიექტი, ეს სურათი ამ შემთხვევაში გადავა დაემატება ჩვენს slide show-ს. და ავტომატურად ემატება ბოლოს. ეხლა როგორც ვნახეთ, როგორც შეგვიძლია ვნახოთ, რომ აქამდე ბოლო იყო ეს მე7 სლაიდი, ხო? ეს ობიექტი და ეხლა გახდა ეს მე8. დეტალურად აი ამ სლაიდებთან დაკავშირებით და დამატება ამოღება რაც არის ვნახავთ სხვა ვიდეოში. და აქ უბრალოდ ახსენეთ, იმიტომ რომ აქ შეხვდა ეს ფუნქცია. როგორც ხედავთ, უკვე აღარ ჩანს ეს ფუნქცია, იმიტომ რომ მე უკვე დავამატეთ, მაგრამ აქეთან რომ წავშალოთ, თქვათ. ეს იყოს. წავშალოთ. და ახლა ისევ ამ სურათს დავაჭერთ მარჯვენა ღილაკით. შეგვიძლია დავამატოთ ჩვენს slide-ებს.
და ეს 4 და შემდეგი ვინახოთ ეს არის 4 ფუნქცია, თუმცა შეგვიძლია შევცვალოთ თანმიმდევრობა. ასე ზემოდან რომელი სურათი იყოს. თქვათ ეს ავიღოთ ეს სურათი და გადავიტანოთ ამ სურათზე, ხო? როგორც ხედავთ, ეს არის ამ სურათებზე ყველა სურათზე ზევით არის, ხო? ზემოდან არის. ხო, გადავიტანოთ უკან, ხო? ახლა ერთი სურათი არის ამის ზევით, დანარჩენი არის ამის ქვევით. და ესე შეგვიძლია შევცვალოთ ადგილმდებარეობა ამ სურათების. პრინციპში სულ ეს არის ძირითადი ფუნქციები. რამდენიმე ფუნქციას ახლა განვიხილეთ, ხო, იგივე ჩარჩო, დატრიალება და ზუმი შეცვლება სხვა ობიექტების რედაქტორში და სადაც იქნება ამ მსგავსი, აღარ გავემეორებთ და ახალი ფუნქციები რაც იქნება, იმას ვნახავთ. კი ბატონო, ახლა ვნახოთ შემდეგი, ეს არის სიმბოლოები და ფორმები. ამასო დავაჭერთ, ეს არის სტანდარტული სიმბოლოები. თვითონ პრეზის ბიბლიოთეკაში არის, ხო? აქედან მოძებნით, რომელიც გჭირდებათ. მაგალითად იყოს ეს ციგნი. და მონიშნავთ და ჩააგდებთ თქვენს პრეზენტაციაში. აქედან დაბრუნდებით უკან. პრინციპში აქაც იგივე სიმბოლოები, უბრალოდ დახატული არის სხვადასხვა სტილში. და ბოლოს არის სტანდარტული ფიგურები. დამატებით, რა შეგვიძლია ამას გავუკეთოთ ამ ობიექტს, ხო? პრინციპში აქაც იგივე ფუნქციები არის, რაც სურათის შემთხვევაში ვნახეთ, ხო? ნახოთ შემდეგ, ეს არის უკვე ვიდეოს ჩამატება და კონკრეტულად YouTube-დან. ამასო დააჭერთ, გამაშტებეს პატარა ფანჯარა და შემდეგ უნდა აერჩიოთ ის ვიდეო, იმ ვიდეოს ლინკი, მის ამართი ასე ვთქვათ, რომელიც გჭირდებათ. მას აქ ჩასვლავთ და დააჭერთ Relax Insert. და ახლა ვიდეო არის ჩვენს პრეზენტაციაში. სტანდარტული ფუნქციები და ესე შეგვიძლია ჩავსვათ ვიდეო პრეზენტაციაში, ხო? შემდეგი. აი ეს არის უკვე ჩვენი შენახული ფაილები, რაც ქონდა. ამასო დავაჭერთ, გამოჩნდება ის სურათები იყო თუ ობიექტები, რაც ჩვენ შევინახეთ და აქედან შეგვიძლია წავშალოთ. და ამასო დავაჭერთ, გადავიტანოთ ჩვენს პრეზენტაციაში. და ესე შეგვიძლია შევინახოთ სხვადასხვა ობიექტები, რომ არ მოგეციოთ ყოველ ჯერზე ახლიდან შექმნა. ნახოთ შემდეგი. და ეს არის ჩარჩოები. ანალოგია რო გავაკეთოთ PowerPoint-თან, შეიძლება ჩარჩო წარმოვიდგინოთ როგორც სლაიდი. და აქ არის უკვე მზა ჩარჩოები, სხვადასხვა კომბინაციით, თქვათ ეს არის ტექსტი, ხო? რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ნაკლებად დაგჭირდება თუ ქართული ტექსტის დაგჭირდება, იმიტომ რომ არ აღიქვავს ქართულ ფონტს. და როგორც ნახეთ, ესო ჩავაგდეთ ჩვენს სამუშაოში ავტომატურად ჩასვა ასევე და ავტომატურად ჩასვა სლაიდებში. აქ ერთი ნიუანსი კიდე არის, ახლა თქვათ გავავდეთ ხო ეს ობიექტი და გვინდა რომ მოვნიშნოთ. ამ შემთხვევაში რთულია მოვნიშნა, როცა ვაჭერთ მაუსით, ჩნდება ტექსტის რედაქტორი. ამიტომ უნდა დავაშოროთ. და როცა ახლა მივიტანთ მაუსს, როგორც ავიცი ჩანს თუ არა, აქ ეს ვიზუალურად იწყება და როცა დავაჭერთ უკვე ეს არის შეგვიძლია მოვნიშნოთ ეს ობიექტი. ახლა ნახოთ როგორ შეგვიძლია შევცვალოთ ეს. ეს არის zoom to frame, ანუ გადიდება პლომბი ჩანდეს, ფლიანტ ჩანდეს, ეს ახლა რა გჭირდება. ნახოთ სხვა რა არის, ეს არის ჩარჩოს ფორმის შეცვლა. ეს არის წრიული ფორმა, შეგვიძლია გავაკეთოთ ოთხკუთხედი, ან სადაც რა არ ჩანდეს. აი ეს ახლა ჩანს, მაგრამ პრეზენტაციაში ესეც არ გამოჩნდება. და შეგვიძლია ობიექტები ჩავსვათ. როცა გვინდა ობიექტები ჩავსვათ და ამას ნახავთ როგორ შეიძლება გამოვიყენოთ. ან წავშალოთ საერთოდ ეს ჩარჩო, ხო? ტექსტი არ გვინდა, წავშალოთ თითო ჩარჩო და არის დაჯგუფებული უკვე მზა რამდენიმე ჩარჩო. ერთად გაერთიანებული და ეს კარგია, როდესაც გინდათ რაღაც იდეა რო ახსნათ, რაღაც კონცეფტი რო ახსნათ, ამის უკვე მზა ჩარჩო არის და როგორც ნახეთ, თუ ჩავაგდეთ ჩვენი ეს ობიექტი ჩვენს პრეზენტაციაში, ავტომატურად სლაიდებიც დაემატა აქ. და შეგვიძლია ნახოთ, ეს არის პირველი, მეორე და ასე შემდეგ. აქვე მინდა ერთი ნიუანსი აღვნიშნო, როდესაც ესე ჩავაგდებთ მზა ჩარჩოს, ხო? თუ მოვნიშნავთ ცალკეულ ობიექტს, ის უკვე დაიშლება. ანუ ესე გადავიტან და გადავადგილებთ. არის მიმაგრებული დანარჩენ ობიექტებთან. მაგრამ ჩვენ თუ თვითონ ჩარჩოს მოვნიშნავთ და იმას გადავიტანთ, მაშინ ყველა ობიექტი ერთად გადადის და ზომასაც იცვლის ერთად. ასევე თქვა თუ გაქვთ მარტო ჩარჩო რო ჩავაგდოთ, ხო?
ვთქვათ, ეს ჩარჩო იყოს და ახლა ამ ობიექტს რო ჩავაგდებთ თვითონ ამ ჩარჩოში შიგნით. ახლა უკვე ესენი გახდება ერთიანი. და ამ ობიექტს უკვე აღიქვას როგორც ამ ჩარჩოს ნაწილს. ეს მომენტიც უნდა გაითვალისწინოთ მუშაობის დროს. პრინციპში ეს შეიძლება როგორც გაგიადგილოთ საქმე, ისე გაგირთულოთ, უბრალოდ გამოცდილების გამოცდილებასთან ერთად მიხვდებით, როდის არ როგორ უნდა გამოიყენოთ, რომ უფრო სწრაფად გააკეთოთ და არ იყოს რაღაც პრობლემები, იმიტომ რომ ხანდახან შეგმო ჩააგდოთ ერთი ობიექტი მეორეში, თქვათ ეს ობიექტი ჩავაგდოთ ამ ჩარჩოში და ის დაფიქსირდეთ. ახლა როცა თქვათ თარგმნით რომ დაფიქსირდეს. ესეთი მომენტები შეიძლება იყოს, ნუ ეს ნიუანსებია მუშაობის პროცესში. თვითონ მიხვდებით რა უნდა გააკეთოთ და როგორ უნდა ვიცოდეთ. ეს უბრალოდ ნახეთ როგორ მუშაობს ეს დაჯგუფება. თუმცა არის სტანდარტული გზაც რომ გავაკეთოთ ეს დაჯგუფება, თქვათ ეს რომ მოუნიშნოთ და გამოვიტანოთ აქედან. როგორც მიხვდით, ჩობოთ მაუსს რო ვიყენებთ ხო, რომ მარცხენა იმას რო დავაჭერთ და გვიჭირავს, ჩვენ გადავაადგილებთ ჩვენს, ჩვენ შეგვიძლია ნახოთ სხვადასხვა ადგილი ჩვენი პრეზენტაციის, ხო? აი ესე ვცვლით ჩვენს, აი ესე შეგვიძლია გადავიდეთ სხვადასხვა ობიექტებზე და ნახოთ, ხო? მაგრამ თუ კლავიატურაზე დავაჭერთ relax shift, ხო? Shift. და გვეჭირება ეს relax-ი. შეგვიძლია ამ შემთხვევაში მოვნიშნოთ ეს ობიექტები. აქაც უკვე ჩანს, როცა მოვნიშნავთ ობიექტებს, შეგვიძლია დააჯგუფოთ ისინი. ამ შემთხვევაში უკვე არ ხდება ეს ცალკეული ობიექტის მონიშნა, ეს აღიქვას როგორც ერთიან ობიექტს და ესე შეგვიძლია დააჯგუფოთ სხვადასხვა ობიექტები ერთად. თქვა თუ გინდათ ესე დაშალოთ ისინი, დააჭერთ relax group. და ესე იქნება ცალკეული ობიექტები თვითონ. და აქ არის დიდი არჩევანი ესეთი მზა ობიექტების სხვადასხვა კონცეფტის ახსნისთვის. გავაგრძელოთ და ვნახოთ ახლა როგორ ხდება. და აქ არის კიდე დამატებით სხვა ობიექტები, რომელიც შეგვიძლია ჩავასხმოთ. პირველი ეს არის ისარი და შეგვიძლია ეს ისე დავხატოთ. შეგვიძლია შევოცვალოთ ადგილმდებარეობა, ხო, როგორ იწყება, სადაც იწყება და სადაც თავდება და ასევე ფორმა რომ მომრგვალო გავხატოთ, მაგრამ როგორ ხდები აი ეს ფორმის შეცვლის ბევრი ფუნქცია რა აქვს, მარტო ეს სამი არის. შეგვიძლია შევოცვალოთ სისქე ამ ისრის და ფერი. ნუ ფერში ბევრი არჩევანი არ არის. ასევე შევინახოთ და წავშალოთ. ნახოთ შემდეგი, ეს არის ბოთ ხაზი. ეს შეგვიძლია გავაკეთოთ. იგივე სანტული ფუნქციები და ტექსტის მონიშნა. ხლა ტექსტი არის, მაგრამ ეს შეგვიძლია გამოიყენოთ, როცა გჭირდებათ რაღაც ტექსტი რომ მოინიშნოს. შეგვიძლია დავუმატოთ ფონად გარკვეული მუსიკა ან ჩანაწერი. და რაც საინტერესოა, შეგვიძლია ცალკეულ სლაიდს მივამაგროთ აუდიო ჩანაწერი. მაგალითად. თქვა თავიღოთ პირველი სლაიდი, უნდა მოვნიშნოთ ეს სლაიდი და შემდეგ უკვე აქედან რომ შევდივართ, ეს არის აქტიური. და წერს რომ შეგვიძლია ჩავსვათ პირველი სლაიდისთვის აუდიო ჩანაწერი. ხა ჩინენ არ გაგაკეთებული, უბრალოდ რომ აღვნიშნოთ რისთვის არის ეს კარგი. ასე თქვენ შეგვიძლია გააკეთოთ პრეზენტაცია, ჩაწეროთ თქვენი ხმა. ანუ ეს აჩვენოთ პრეზენტაცია და ჩაწეროთ. და შემდეგ ეს სულ იქნება და იქნება, აღარ მოგვიწევთ ახლა გამეორება. შეგიძლიათ მე გავგზავნოთ თქვენ სტუდენტებს. თქვენ დროის დიდ ეკონომიას გააკეთებთ. არა მარტო სლაიდები იქნება, იქნება ასევე თქვენი ხმა. თქვენი ნარატივი ამ პრეზენტაციის იქნება მიმაგრებული პოვერპოინტ სლაიდზე. და როგორც ხვდებით, ანუ ცალკეულ სლაიდს შეგიძლიათ ცალკეული ფაილი მიამაგროთ, ხო? ახლა იყო მონიშნული პირველი. აქედან მივამაგრებ პირველ სლაიდს, თქვა თუ იყოს მესამე. მიემაგრება პირველ მესამე სლაიდს. და როცა გადავა ხო ერთი სლაიდიდან მეორეზე, ჩაერთვება ეს კონკრეტული აუდიო ჩანაწერი. ეს რაც შეეხება ამას. და შემდეგ ეს არის ფაილების დამატება თქვენ კომპიუტერიდან. ესე მარტივად რაღაცას მონიშნავთ, შეიძლება იყოს ვიდეო თუ სხვა ტიპის ფაილი, ხო? და პლუს კიდე რაც აქვს საინტერესო, ეს არის პირდაპირ PowerPoint-ის სლაიდების დამატება. ნუ ჩვენ შემთხვევაში ამას დიდი პლუსი არ ექნება, თუ თქვათ ქართული ტექსტია, ეს რო ჩავსვათ, მაინც არ გამოშდება, მაგრამ რიგ შემთხვევაში შეგიძლიათ გამოგადგეთ, რომ პირდაპირ ეს სლაიდები რაც არის PowerPoint-ში, აი თქვა პრეზენტაციაში და შეგიძლიათ ჩავსვათ მე პრეზენტაციაში. პრინციპში სულ ეს არის, რაც აქ ზოგადად განვიხილეთ, ხო, ეს ფუნქციები. და ბოლოს მინდა ბოლოს შევეხო ამას, ეს
როგორ ჩავსვათ ჩარჩო სტრაფად, აქედან არის. ოთ დავაჭერთ და ეს ჩარჩო გადავალთ ჩვენს სამუშაო სივრცეში. Так раз რამდენიმე варіанти ამ ჩარჩოსი. Я просто зашла да აქედან შეგვიძლია დაამატოთ რომელი იყოს ესეთი ჩარჩო რომელიც სტრაფად უდამარო ქონდა ჩარჩოსთან. Кай. В принципе, сულ ეს იყო. Спасибо, ყურადღებისთვის.